ზიების შექმნას. ხედავთ პრემიერის თავგანწირულ მცდელობას. Თავს მოგვახვევს საკუთარი არითმეტიკა, ნაცვლად იმისა, რომ ხელისუფლებას გაეაზრებინა ის გზავნილი, თუ რატომ არ მოვიდა ამდენი ადამიანი არჩევნებზე, რატომ გამოუცხადა მას წელიწადნახევრის შემდეგ პრაქტიკულად ბოიკოტი. კვლავ ხედავთ იგივეს, ანუ ბრძოლას ნაციონალურ მოძრაობასთან. ამაზე ვერ მიიღეს მათ მანდატი ხალხისგან და ეხლა ცდილობენ სასურველი რეალობის შექმნას იმისათვის, რომ დაანონსებული ცხელი ზაფხული რეალობაში მოიყვანონ. ამ ბრძოლას არ უნდა გადაყვეს ქვეყნის ინტერესები, იმიტომ რომ პასუხისმგებელი ამაზე იქნება ივანიშვილი.